ჩული ვარ ლაპარაკს. მაგრამ ძალიან სიმბოლურია რომ წინა ვიდეოც ბოლოს პარკში დავასრულე და ეხაც პარკიდან გერთვებით. ვინც არ მისავთ? ვარ მარიამი, ვცხოვრობ ლონდონში და გიყვებით. არ ვიცი კონკრეტულად რას გიყვებით. რაღაცებს გიყვებით ხოლმე. დავიწყოთ იმის აღნიშვნით რომ ძალიან ლამაზია ლონდონი გაზაფხულზე. ყველა მაგას მეუბნებოდა. მე ახლა ეს ჩემი პირველი გაზაფხულია ოფიციალურად და მაგაში დავრწმუნდი. ამ ვიდეოს მე დავარქვა რაღაცები გადავიაზრე, იმიტომ რომ რაღაცები გადავიაზრა და გაგიზიარებთ. ვიღაცებს გამახსოვრებათ ნოემბერში, ოქტომბერში დამემართა თრომბი. ხო და ეგ თრომბი რო დამემართა, მე კი გამოვიკვლია და წამლები დამინიშნეს და რაღაცა გამოვჯამრთელდი და ყველაფერი კარგად არის, მაგრამ აი ეგ პერიოდი, გარდამტეხი პერიოდი რაც იყო, რაც არ ვიცოდი რა მჭირდა. მართლა მეგონა რომ შეიძლებოდა რომ ერთ დღეს თვალები აღარ გამახილა. ხო და ეგ იყო პირველი გადააზრების მომენტი. არ ვიცი ვინმეს ქონია თუ არა, მაგრამ მე რაღაცნაირად მთელი ცხოვრება მქონდა ეგეთი განცდა რომ აი ცოტაც და მორჩება ცხოვრება. აი ეს რაღაც ძანცნორ შექსნა, ის ვერ ახსნი, მაგრამ ანუ ეგ აი მგონია რომ აი ეს არის ბოლო, არ ვიცი, ბოლო გასერნება, ან ბოლო აი ხა ბოლო დაბადების დღე, ბოლო რაღაც. That's so dark, I know. მაგრამ აი ეგ ცხოვრობ და უცბად ეს თრომბის ამბავი რომ დამემართა. აი მეთქი მოვიდა მარიამ შენი დრო. ხო და იმდანად ვერ ახსნი როგორი შექსნება იყო. უცბად ძალიან ბევრი რაღაც ვინანე რა. ვინანე ყველა წაწუწუნება, ვინანე ყველა არ გამოყენებული შანსი, ვინანე ყველა ართქმული სიტყვა, ან არ ჩახუტება, არ გაზიარება, მადლობის ართქმა. ანუ ყველა ეგეთი მომენტი ვინანე, რაც კი ცხოვრებაში მქონია და უცბად ყველაფერი ისე დავაფასე. მეთქი მარიამ ძალიან სულელი იყავი, რა კაი ცხოვრება ქონდა და ვერ აფასებდი თქო. ოღონ ეხა ძალიან მეცინდა, მაგრამ მერთმა არ ქნას კიდე რამე და ამემართეს, მაგრამ ეხა კარგად ვარ. მაგრამ ეგ მომენტი იყო ძალიან ძართული იყო. მე ჩემ ფსიქოლოგს ვალპარაკე. და ეგეთი საუბარში გამეკეთებინა რომ წარმოიდგინეო რომ იციო რომ სამთვეშიო სამი თვე დაგრჩაო ცხოვრებაო, რას ისამდიო? და მე ჩამოთვალე რომ მეთქი ამას და ამას ვისამდი, მე ორი თვე დაგრჩაო, მე ერთი თვე, აბა ეხლა ერთი კვირა დაგრჩა, რას ისამდიო? აბა ეხლა ერთი დღე რო დაგრჩა, რას ისამდიო? და მივხვდი რომ უცბად ეს ჩემი ძალიან დიდი სია, რას ვისამდი? ეს კონკრეტული დრო რომ მქონდეს არჩენილი, ნელ-ნელა შემოკდა. და შემოკდა იმდანად რომ ბოლოს რომ მითხრა რომ აი ბოლო ერთ საათი გაგდარჩენილი და რას ისამდიო? აი მე ხა მიტირება. რომ მითხარო ერთ საათი რო ქონდა დარჩენილი და ისამდიო, ვთქარი რომ მეთქი ან წერილს დავწერდი თქო. ან ვიდეოს ავწერდი თქო, რომ მე თქვა ყოველთვის თქო, რომ არაფერი არ არის ამ ცხოვრებაში სანერვიულო. და არაფერი არ ღირს. ხო, ნერვიულობა და წუწუნა. იმიტომ რომ მხოლოდ ის რომ იღვიძე და შეგილია სუნთქვა, ეგ უკვე ძალიან დიდი ბედნიერებაა და ძალიან დიდი შესაძლებლობა. ამას ვეთყოდი თქო, მხოლოდ მხოლოდ თქო. და მე მითხა რომ ეს სავარი შოუ იდეაშია, საბოლოო ჯამში რაც გიჩვენებს ვარიო რომ შენ თავს რას ეწყოდიო? ანუ მე ხო ვთქვი რომ ვიდეოს ჩავწერდი და წერილს დავწერდი, იმიტომ რომ სხვებისთვის მე თქვა თქო რომ ხალხო, ჩემ ნერვსულელი არ იყო ცხოვრება არ გაფრანგოთ იმაზე ფიქრში რომ სადღაც უფრო კარგი რაღაც ხდება და შენ იქ არ ხარ და ანუ ამ წუწუნში არ გაფრანგოთ თქო, ეს ხო მინდოდა მე თქვა, მაგრამ თურმე სამი რომ შეგ ამ სავარჯიშოს როაკეთებ, ანუ მაგის თქვენგინა შენ თავისთვის. ეგ იყო პირველი გადააზრება რომ გაჩერდი და იხავე მადლიერი იმისი რაც გაკეთე, იმიტომ რომ არიცი როდის დადგება მომენტ, როცა ეგ რაღაცები აღარ გექნება.
გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რაც გადავიაზრე. პირველთან კავშირია არის გრძელი გამომშვიდობა. TikTok-ზე ვნახე რამდენიმე თვის წინ ვიდეო, სადაც ერთი 53 წლის ადამიანი საუბრობს მთელი ცხოვრების განმავლობაში მნიშვნელოვან მომენტებს, როგორიც იყო მაგალითად უნივერსიტეტში წასვლა, დაქორწინება, შვილის სკოლაში გაშვება. უყურებდა როგორც რაღაც პერიოდთან გამომშვიდობას, მაგალითად როცა უნივერსიტეტში მიდიოდა, იმის მაგერად რო ეფიქრა, რომ აი ახლა იწყება ჩემი ახალი ცხოვრება, სადაც რაღაც ჩემთვის საინტერესო პროფესია შევისწავლე და შემდეგ. ამის მაგერად იგი ემშვიდობებოდა თავის ახალგაზრდობას. და როცა მაგალითად სკოლაში უშვებდა თავის ბავშვს, იმის მაგერად რომ რაღაც ახალი ეტაპი ყოფილიყო გახარებული, იყო ცუდად, იმიტომ რომ ახსენდებოდა, რომ ეს არის ის ეტაპი, როცა ჩემი ბავშვი აღარ არის ისეთი, ისეთ პატარა, როგორც აქამდე იყო, და აი მაგის გაანალიზება. და საბოლოოდ მაგდას ლონდონ მივიდა, რომ მთელი ცხოვრება არ არის გრძელი გამომშვიდობა და არ უნდა იცხოვრო როგორც გრძელი გამომშვიდობა, იმიტომ რომ გავა ეს 60 წელი და რაღაც მომენტში მიხვდები, რომ არც ერთ მომენტში ცხოვრების არც ერთ ეტაპზე არ გიფიქრე იმაზე, რომ ეხლა ახალი ეტაპი რო იწყება, რა მაგარი რაღაც ახალი რაღაცები იწყება. გარდა იმისა, რომ მე თვითონ ესე ცხოვრობდი და ეს პერიოდი მაგ ბოლო თვეები, როცა მაგ მაინდსეტს ვსვლი, დავფიქრე ჩემი მშობლები არიან ზუსტად ეგეთი ტიპები. აქ რომ მოვდიოდი, დღემდე ჩემს უთან უკან ჩავიდა და ისევ ის პატარა ბავშვი ვიყო. და ვერ გუება, რომ ეხა აღარ ვარ მასთან, სხვაგან ცხოვრობ და ასე შემდეგ. და იგივენაირად მეც რომ მოვდიოდი, მეც ეგ ფიქრი მქონდა, რომ მეთქე ისე მორჩა მშობლებთან ცხოვრება და კი თან დავაბალანსე და იმასაც ვფიქრობდი, რომ აი ეს ახალი ეტაპი იწყება და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც ყოველთვის უფრო აი ესე რომ გავჩერდები ხოლმე და აი გავიყინები და არაფერზე არ ვფიქრობ, ფიქრობ იმაზე, რომ აი რამდენი ეტაპი დავასრულე და რა როგორ აღარ განმეორდება რაღაცები, ბავშვობის წლები, მშობლებთან ცხოვრება, სკოლაში ყოფნა, უნივერსიტეტის წლები და ასე შემდეგ. ხოდა ეს იყო მეორე გადააზრება, რომ აღარ ვაპირებ ცხოვრებას გამომშვიდობაში და ვიქნები ღია და მიმღები იმ ახალი ეტაპების, რომელიც იწყება და იმაზე უფრო საინტერესო რაღაცები იწყება, ვიდრე აქამდე მქონია. წერდი მე მომწერა და იმედი არ მიწყენს ისტორიას რომ გავაზიარებ, просто არ ვიტყვი რომ მომეგობრებზე ვსაუბრობ და ნახე anxious იყო ძალიან. და რაღაც ერთად გავატარეთ დრო, მელაპარაკე ამ ყველაფერზე. და უცებ მივხვდი რომ ძალიან მაგარი რაღაცა როცა ცუდად რო ხარ და დახმარების თხოვნა შეგიძლია. და ძალიან მამაცის აქციელია. მე ვერასდროს წამოვიდგენდი, რომ ეს ჩემი მეგობარი ესეთ ამბავს გადიოდა, მაგრამ ეს ყოველდღიური შეხება არ იყო. უფრო ისეთი რამდენიმე თვე შეხო ვიბახებით ხოლმე. და მე ხო ვერასდროს გავიგებდი, რომ ეს რაღაცას გადიოდა, იგივენაირად მე როცა არ ვიყავი კარგად რამდენიმე თვის წინ, ასევე ერთ დახოთ ერთი თვე ვიყავი ჩაგეტილი, არავის არ მეუბნებოდი არაფერს. ჩემ მშობლებთანაც, ოჯახის წევრებსაც ცოტა გვიან მოხარდი, რაღაც პრობლემები მქონდა მოკლედ და
როცა გავედი უკვე ხაზზე და დახმარება არ აღვალ თუ ისტორიის გაზიარება დავიწყე, ხო? და მე რა თქმა უნდა ყველა შემეხვია გარშემო, ჩამიხუტა, დახმარების ხელი გამომიწვა და ასე შემდეგ. ხო და როცა სუდად ხარ, მაშინ გგონია, რომ არავინ არ არის შენ გარშემო. და გგონია, რომ ვერავინ ვერ გაგიგებს. არ დისინამდვილეში უბრალოდ ერთი პატარა ბიჭი გჭირდება, რომ გადადგა უბრალოდ მიწერო ადამიანს, მეგობარს, ნაცნობს, ოჯახის წევრს, რომ ხორცელი რომ დაგირეკო, ან ხორცელი რომ ნახო, როგორც ჩემ მეგობარმა დღეს დამირეკა და ამბობს საქმე არ მქონდა, რომ მქონდა ყოველთვის გადავდებდი, მაგრამ ხოხდები, ანუ ყოველთვის შეგიძლია იპოვო ვიღაც ადამიანი, ვინც როცა გამჭვირვალე გონებაზე არ ხარ და ყოველთვის ესე კარგად არ ფიქრო, მაშინ გვერდში დაგიდგება და ახმარების ხელს გამოგიწვის. მოდი ჩვენი გადააზრებების ვიდეო მაგით დავასრულოთ, რომ გადავიაზრა, რომ დახმარების თხოვნა ძალიან მამაცის აქციელია. და ხმის ამოღება მაშინ, როცა რაღაც გჭირდება, იმიტომ რომ ყოველთვის არიან გარშემო ადამიანები, როცა გგონია, რომ არავინ არ არის და მე ყოველთვის გგონია, რომ სულ მარტოა. მე ვხვდები, რომ არა, მარტო არ ვარ. უბრალოდ ერთი მესიჯის მიწერა, ან ერთი ზარი მაშორებს პრობლემის გადაწყვეტას. Thank you.